Ante salme bit chemo megobrebo, taros arxis tumrebo, taros arxis gamomzerebo. Chuen vimqopebit taros arxze medatqenda tkuentis gaishleba. Ai es taro okros borbali. Ase temaze tu rogor khedavs taro kviras, tel kviras rogor khedavs tamdeg kviras. Nahot aba rogor khedavs taro tamdeg kviras, tel 7 dges rogor khedavs. Როგორ იქნება ეს კვირა ჩვენს მიმართ განწყობილი ენერგეტიკული თვალსაზრისით, რა იქნება, როგორ იქნება, რა პერსპექტივები იქნება, რა წალკოშა დინებები იქნება, რა უნდა გავითვალისწინოთ, რა უნდა ვიცოდეთ, ხო? აბა ვნახოთ. Რა პერსპექტივები გელოდებათ თქვენ დამდეგ კვირაში? ნახოთ. Რა პერსპექტივები გელოდებათ დამდეგ კვირაში, ჩემო მეგობრებო? ნახოთ აბა. Აქ ამოვიდა 6-იანი ხმლები. 6-იანი ხმლები და მონეტების მეფე. 6-იანი ხმლები ეს როგორი სიტუაცია იცით? თითქოს ვიღაცა გეხმარებათ, აი ხელს ჩაგჭიდებთ, ხელს ჩაგჭიდებთ და ისე გადაგიყვანთ. ისე წამოყვებათ, აი დაუშვათ რაღაცა საკითხია, ხო, მოსაგვარებელი და მარტო თქვენ ვერ მიდიხართ. Ვიღაცა დაგეხმარებათ, აი ამ საკითხის, ამ სიტუაციის უფრო მშვიდობიანად დალაგებაში და მოგვარებაში. აქვე ჩანს კიდევ მონეტების მეფე. წარმატებაა, რა გინდათ? წარმატებულად ჩანს ეს კვირა. რაღაცას მიაღწევთ, თითქოს ხელფასის მომატება, თითქოს დაწინაურება. Ну, რაც გინდათ თქვენ, რაც გაქვთ ჩაფიქრებული აი ამ დამდეგ კვირაში, ხო, აი ამ 7 დღის განმავლობაში. ჩანს რომ წინსვლა ჩანს. Მოკლედ, წინსვლა ჩანს. ნახეთ, მეფე სიმბოლოა გამარჯვების, წინსვლის, ხო? წარმატების პედესტალზეა ადამიანი ასული. აბა ვნახოთ ახლა კიდევ შევეკითხოთ წალქვეშა დინებები, რაც უნდა დაითვალისწინოთ. ნახოთ დამდეგ კვირაში. წარმატებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ. ნახოთ. Უფრო სწორად, წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ. სიყვარულთან დაკავშირებით იქნება გაუგებრობა, კითხვის ნიშნები, იცით? კითხვის ნიშნები, რომელიც იქნება ნაჩქარევი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებების შედეგი. აჩქარებული, აჩქარებული ნაბიჯებით და აჩქარებული დასკვნების გამოტანა. Amitom დაფიქრდით, ნელა იმოქმედეთ. Aha, ამოვიდა კოშკი, მე 20 არკანი, ხმლების 3-იანი, გესმით? Აი რაღაც ესეთი სიტუაცია. გზნობებთან დაკავშირებით აჩქარებული ნაბიჯი არ გადადგათ, დაფიქრდით, დაუკვირდით, სანამ ვიღაცას გაუშვებდეთ თქვენი ცხოვრებიდან, ან სანამ დაასრულებდეთ თქვენ ურთიერთობას, მანამდე აწონ დაწონეთ. Ну დაუჯერებთ სხვას, აქ შეიძლება იყოს ჩარევა ვიღაცის ენების. ინფორმაცია მუშაობს. ვიღაცის ენები ძალიან ცუდად მუშაობს აი ამ კონკრეტულ პიროვნებაზე. კონკრეტულ პიროვნებაზე, რომელსაც მართლა გულით უნდიხართ. ინფორმაცია დატრიალდება ძალიან ცუდი და არასასურველი. მე საუბარი მაქვს დამდეგ კვირაში, რაც შეიძლება იყოს. Пират ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ნახოთ აბა როგორ ჩანხავს, მაინც როგორ ჩანხავს აბა пират ურთიერთობაში. Ხო, აი ეს ინფორმაცია მოახდენს დროებით თქვენს დაშორებას. დროებით დაპაუზებას, რომ ეს ძალიან კარგია სხვადასხვა ისიც დაფიქრდება, თქვენს დაფიქრდებით, თუ რა ურთიერთობა ბოლოს ეს. შვენიერია. Ცოტა დაპაუზება აუცილებელიც არის თქვენთვის, ორივესთვის. Აბა ვნახოთ ერთი ეს კონკრეტული პიროვნება, აი ამ მიმდინარე კვირაში რას მოიმოქმედებს მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები, კი ბატონო, ეს პაუზის ნაწილია. დაპაუზებული ურთიერთობის ნაწილი გამოჩნდა. შეიძლება ითქვას, რომ მიმდინარე კვირაში იქნებით ორივე გაბუსხული. Გაბუსხული და ნუ რაღაც ესე ნაწყენივით ერთმანეთზე და
ამას განახორციელებს აი ის წყალქვეშა დინებები, ის წყალქვეშა, ასე ვთქვათ, ფარული ინფორმაციები, რომელიც გაჟღერდება და რომელიც, ასე ვთქვათ, მოგიწამლავს თქვენ ურთიერთობას. ეხლა მე მაინტერესებს ამ კვირაში რა დაიწყება თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. კარგი, რა დაიწყება. შეიძლება აი ეს გაბუსხვა და ეს დაპაუზება, ხო? ეს იყოს ერთგვარი ნაბიჯის გადადგმა. Თქვენს ურთიერთობაში. კარგი რამე შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ურემი როცა გადატრიალდება, გზა მაშინ გამოჩდებაო. ხო და შეიძლება კარგიც იყოს ეს დაპაუზება, რომ ორივე დაფიქრდებით, ერთმანეთის მნიშვნელობას გაიგებთ. Ვნახოთ ერთი მისი გზნობები თქვენს მიმართ. მისი გზნობები თქვენს მიმართ ვნახოთ. ხედავთ. ეს ადამიანი არის მოლოდინის რეჟიმში. დაფიქრებული, დადინჯებული, ფიქრობს ყველაფერზე, ფიქრობს ამ ურთიერთობაზე, ფიქრობს თქვენს პიროვნებაზე. შეიძლება ითქვას, რომ ეს პიროვნება არის ალალ-მართალი თქვენთან დაკავშირებით. მართალი, მართალი პიროვნება. აი თქვენს გამოჩნდით. თქვენს გამოჩნდით როგორც ძალა. თქვენ იმორჩილებთ ამ პიროვნებას. ეს პიროვნება თქვენგან ვერ გავა. თქვენგან ვერ გამა, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ ამ პიროვნებისთვის. რაც არ უნდა იყოს, წავიდეს, წამოვიდეს, მაინც თქვენთან დაბრუნდება. ეს ჩანს, ეს ინფორმაცია უახლოვეს მომავალში, რაც შეიძლება მოხდეს. მაგრამ ერთადერთი ნაკლი, რაც გააჩნია ამ ადამიანს, შეიძლება ეს იყოს ენის ამღოლი. ვინც რას ეტყვის, აი ის ჟერა. ეს ძალიან ცუდი თვისება. ადამიანს უნდა ჰქონდეს თავისი აზროვნება, თავისი გონება და ისე უნდა იმოქმედოს. შემდეგ, მიმდინარე კვირა, ნახოთ. როგორი იქნება კარიერული თვალსაზრისით. ნახოთ. კარიერული თვალსაზრისით ამოვიდა ეგრევე ძალიან სწრაფა, ძალიან ჩქარა. ამოვიდა მონეტების ტურზე. კარიერული, ფინანსური, ბიზნესი, ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი, რაც გინდათ რომ განახორციელოთ. პირველ რიგში ფულს იჭერთ ხელში და შემდეგ თქვენ ჩანაფიქრსაც ახორციელებთ. ეხლა ვნახოთ ჩვენ კეთილის მსურველი ადამიანები როგორ ჩანან მიმდინარე კვირაში. კეთილის მსურველი ადამიანები. ეს არის ინფორმაცია მათვის, საერთოდ აი ეს გაშლა მათვის, ვინც ელოდებით აი ამ მიმდინარე კვირისგან რაღაცა სიახლეებს. რაღაცა კარგ ამბებს. ნახოთ. კარგი ადამიანები თქვენს ირგვლივ. კარგი ადამიანები, კი ბატონო. ვიღაცას უნდა რომ რაღაცა ვერაგობა ჩაგიტაროთ ფინანსებთან დაკავშირებით, მაგრამ ვერაფერს ვერ გაახერხებს, რატომ იცით? რაღაც თავისი პრობლემა გამოუჩნდება და ეს პრობლემა ამ ადამიანს დაბლოკავს. დაბლოკავს. თქვენ გაქვთ რაღაცა თქვენი დამცველი რაღაცა ფარი, რომელიც გიცავთ თქვენ უარყოფითი ძალებისაგან, უარყოფითი ადამიანებისაგან. პიროვნება, რომელიც მოდიოდა თქვენს დასაზარალებლად და ამ დროს შემთხვევა რაღაც ისეთი და უკანიხევს, ნახეთ. მიმდინარე კვირა ჩანს აი ასეთი. ყველაფერი კარგია. ყველაფერი კარგად ჩანს. ინფორმაცია ძალიან კარგი მოდის მიმდინარე კვირაზე. აი კიდევ ნახეთ, სამიანის მონეტები, ღვთისგან შეწევნა, სამყაროდან შეწევნა, დახმარება, მონეტები და ასე შემდეგ, ფინანსებთან დაკავშირებით. ეხლა ვნახოთ წყალქვეშა დინებები, ვისთან უნდა იყოთ ფრთხილად. ვის რა სურს თქვენგან, ნახოთ. ვისთან უნდა იყოთ ფრთხილად. ისე ვის ადამიანი ამოვიდა. ადამიანი, რომელიც ვერაგობისთვის მოდის თქვენთან, მე არ ვიცი ვინ არის ეს, შემოპარვით მოდის თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ უნდა გამოიჩინოთ ციფხიზლე, ყურადღება და ვინც გეტყვით, რომ მე შენი მეგობარი ვარ და შენთან მეგობრობა მინდა, ყველას არ დაუჯეროთ. ვინც გაგიღიმებთ, ხო? სწორედ იმასთან უნდა იყოთ ფრთხილად. ნახოთ. კი ბატონო, ფინანსებთან დაკავშირებით გელოდებათ, აი
ესეთი გამაფრთხილებელი არგანი ამოდის ფინანსებთან დაკავშირებით. Ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ მატერიალური კეთილდღეობა გელოდებათ და სწორედ აი ამ მატერიალურ კეთილდღეობასთან დაკავშირებით იქნება ბარიერი, მაგრამ კი ვერ განახორციელებენ, გესმით? Ვერ განახორციელებენ ვერაფერს. ჩაფიქრებული არის, მაგრამ ვერაფერს ვერ განახორციელებენ. თქვენ მაინც მიიღებთ თქვენსას მონეტების ტულზე. Მოდით ახლა შევეკითხოთ მოკლედ და კონკრეტულად ეს კვირა რისი მომტანია თქვენთვის და ასე დავასრულოთ. Ეს კვირა რისი მომტანია თქვენთვის, ნახოთ. Ნახოთ, ჩემო მეგობრებო, რისი მომტანია ეს კვირა თქვენთვის. Მოკლედ და კონკრეტულად მიმდინარე კვირა რისი მომტანია თქვენთვის. Აქ ამოხვედით თქვენ როგორც სამყაროს საყვარელი შვილი, რომელიც ოცნებაში ატარებს დროს. Არ გინდათ ოცნება? ოცნება მოდით გადავაქციოთ ვიზუალიზაციად. ვიზუალიზაცია უფრო ნაღდია. ვიზუალიზაცია ეს არის კადრებად უნდა წარმოიდგინოთ თქვენი დასახული მიზნები და აი შეგრძნებები, რაც დაგებადებათ აი ამ წარმოსახვის პარალელურად. Აგრეთვე შეგიძლიათ თქვენ გაიხსენოთ ყველაზე წარმატებული მომენტები თქვენი ცხოვრებიდან. ეს ვიზუალიზაცია, რომ უბრალოდ ნახეთ რა ხდება თქვენ რომ ასე პოზიტიურად განეწყობით და ვიზუალიზაციის სახით რომ წარმოიდგინეთ ამ კადრებს, ხო, სამყაროს თქვენ მიაწვდით ინფორმაციას, რომ მე აი ასეთი ბედნიერი ვარ და სამყარო კი დაინახავს თქვენს ბედნიერებას და გამოგიგზავნით ბედნიერებას. სარკისებური პრინციპით ხდება. ხო გესმით? რასაც ჩვენ ვასხივებთ, იმას ვხებულობთ. ამიტომ სულ გეუბნებით, რომ წარსულის ნეგატიური ფიქრებიდან თავი გაინთავისუფლეთ. სულ პოზიტიურად. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. პოზიტიური აზრებით მოვიზიდავთ პოზიტივს. Რა მომავალი გელოდებათ? ეს უკვე ცდება მიმდინარე კვირას. ნახოთ, რა მომავალი გელოდებათ. რუნებსაც შევეკითხები. არა, ჯობს რომ რუნებს შევეკითხები. აი ამ ვიდეოს ატვირთვის მერე ერთწუთიანი ვიდეო მექნება და აი იქ შევეკითხები რუნებზე. რუნებს როგორი იქნება მიმდინარე კვირა. ნახოთ, როგორ ხედავთ მიმდინარე კვირას. თასების ტულზე ამოვიდა. თასების ტუზი, ეს არის გამარჯვება, ეს არის დიდი კმაყოფილება. ეს არის მოლოდინის რეჟიმში ყოფნა, რომ თქვენ აი როიტყვიან მოსავალივით ელოდებით რაღაცა ფინანსებს. თითქოს დათესილი გაქვთ. დათესილი, ანუ ამ შემთხვევაში ჩადებული გაქვთ ენერგია რაღაცა საქმეში და ელოდებით, რომ აი ეს მიიღოთ, დაიბრუნოთ, ასე ვთქვათ, როგორც ნაყოფი ისე. თქვენ დაიბრუნებთ ამას. და აი აქ მიყურებს თქვენი ოჯახი. Tu დაოჯახებული არ ხართ, დაოჯახდებით, იმიტომ რომ ძალიან მალე დაოჯახდებით. გამოგიჩნდებათ მეორე ნახევარი. Აქ ჩანს ძალიან მალე დაოჯახება. Ძალიან კარგი კარტები ამოვიდა. შეგიძლიათ დასკრინოთ. აი ესეც მოლოდინის რეჟიმი, რომ მიიღებთ თქვენ ფინანსურ კეთილდღეობას. ფინანსური კეთილდღეობა, დაოჯახება, გამარჯვება ემოციური სიყვარულში, ცნობებში და ასე შემდეგ. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის. ტარო გაიშალა მათთვის, ვისაც აინტერესებს, რომ მიმდინარე კვირა როგორი იქნება მათთან მიმართებაში. მიმდინარე კვირა იქნება უფრო კარგი, ვიდრე ნეგატიური. პოზიტიური იქნება და ეს მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული. ჩართეთ ვიზუალიზაცია, ჩართეთ აფირმაცია და ყველაფერი კარგად იქნება, დამიჯერეთ. აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემო მეგობრებო. გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ.
დამიკავშირდით და ჩავუსხდეთ. შევეკითხოთ დაროს, გამოვკითხოთ რა ხდება თქვენკენ ურთიერთობებზე, სამსახურზე, ხელფასებზე, ჯანმრთელობაზე და ყველაფერზე, რას თქვენ გაფიქრებთ, რას თქვენ გაწუხებთ. აი ამ ყველაფერზე ვესაუბროთ დაროს. ქვეცნობიერის დონეზე ხდება ინფორმაციის გაგება და ამოცნობა და იმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.